ეს არის ყველაზე დიდი გამარჯვება საქართველოსი და არა მარტო ზესტაფონელებისა და იმერეთის, არამედ სრულიად საქართველოსის. არა მარტო ეს აშია ბაგრატის აოცრება, შაბათის ციხე, დარბაზი. ეს არის საოცრება და ჩვენ მდგევართ მართლაც საოცარი მოვლენების მოწმენი ხვთებით და მდგევართ მის წინაშე. აი ეს არის ყველაზე ბედნიერი ასეთის მართლა არ არის ეს სასწაულები, აი სასწაულს ეძიებს ერი უსწავლელია საფთო წელშია. არ არის ეგ სასწაული, თუ ადამიანი ჩაუკვირდება და ჩაურღმავდება ამ ყველაფერს რაც ხდება. მართლაც აპოკალიფსური საუკუნია ესაც და ჩვენ იმედი ვართ რომ ყველაფერი კარგად იქნება და საქართველო ყოველთვის გადარჩება და ეკნება წარმატებები და ამაღლება და აღმატება. კაი ხარ, მადლობა და ალბა. სამი დღის უკან რაც კადრები გავრცელდა, მასთან დაკავშირებით რა კომენტარს გააკეთეთ? არ ვიცი. სამი დღის უკან. არ ვიცი, არ მინახავს. კადრები არ გინახავს. არ მინახავს. მე არ ვერთობი მასეთი რაღაცებით. მე მაქვს საქმე, საქმე.